ვახ, ვახ, ვახ. უკან სადავარ? ე, ე, სადა ვართ მართლა? რა ხდება, ბიჭო? ვა, ეს ჩემი ის არის, ჩემი თუ არ არის, არა, არა, ჩემი არ არის. ხო, თვითფრინავს ვაშენებთ. მოგესალმებით მოგესალმებით მეგობრებო, მეგობრებო. რაღაცას ვაშენეთ რა, თვითფრინავი უნდა ვაშენოთ და უნდა გავფრინდეთ. და შევეცადოთ უნდა უფრო შორს გავფრინდეთ. ხო, ხო. ნელა, ნელა. ნელა მოვიდა. ესე. რაღაცა ანუბობაში შემომიყვანეს მგონი მეგობრებო. ვა! ოპა, ეს აქ დავუდოთ. ესეც აქ ერთი აუ, ეს რა, ბიჭო, რა ნუბობა. ვერ დავფრინა. ასე მოვთო და დავუჭირო. ვან. ვიცი, მაგრამ რაღაც გავფრინდეთ. მეგობრებო, ბაგავს რაღაცა ახვტი თვითონ იმენა. ახ, ბიჭო, რა ნუბობა და მემართა. 30 დოლარი. ახ, ოპა, სათხარ შენ მოფრინა, ვინმე მოფრინავ? აუ, სო. აუ, გამიბაგა ბიჭო და გამისწარით თქვენ ესეთი ნუბები ხართ. ცოტა. მარცხენა ის მივარ ხარე და ჩამომივარდობთო. აუ, სო, ფრენაში მე მე ყველაფერი სასწაული ჩამომივარდა. ვარ. ფრენაში მე სასწაული ვარ იმე. შეიძლება მე პილოტი ვიყავი, მე მე ჩვეულებრივად ვაშენებ, რა ვიცი, თქვენი არ ვიცნობი. მე პილოტი ვიყავი წარსულში. კი, შენ იყავი. დადიოდი. დადიოდა ეს ტელეპორტის რაღაცას უნდა. აუ, თქვენ სად ხართ, მე ბიჭო? ვაშენებ ახლა მეგობრებო, ვაშენებ. ნუბები ხართ ესე? ე. ეს რა არის? აუ, ბიჭო, ამებს თამაში წელია მე მგონი დაუწყე. შეხედეთ მეგობრებო, ლუ კიდევ 2355 დისტანციით ეს 1807. ე, შენ გითამაშნია ბიჭო ეს თამაში? ნუ ერთხელ გამომწერები იყო, მაგრამ არა, შენც და ამასაც მეორეს არა, ჯეროდებს. მე რა, არა, 1807 გამორიცხული იყო. ჭედა. მე თამაში ეყავები 2000. What? ხომ არა ის ქონდათ ალბათ. ფუელი. დალეკ ძრება გამოჭედათ ხი? დიახ, გამოიწეროთ უნდა, აბა რა, უნდა გააკეთოთ იმენა რა. ის რა ვიცი, შეიძლება წესი თუ ხო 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 წესი ხო. ა ფუელები გაქვთ უეჭველი თქვენ და მიიღებთ ხო თქვენ უბებო თქვენა. ყველაზე მეტი ფული მე, აუ, დისტანცია მე მაქვს მე ყველაზე მეტი. მე მეგონა 100 მეტრიც არ გამივლია და თურმე რამდენი გამივლია. აუ, შენ იმენა გვატყუებდი რა. ეს რა ორ რეკორდი მოხსნი და პერსონალურ რეკორდი მოხსნი. აუ, ფუელკანი უნდა ვიყიდო ბიჭო, ყველაზე მეტი ფული ლუკიტოს აქვს და მერე მე. მე ვაშენებდი ახლა ნახე რა გაგეკეთო თქვენ უბებო. ვაშენებდი, მაგრამ ფუელქანი არ გაქვს ბევრი. ვულკანი ესე იგი? ბიჭო, ეს მინდა რომ ვიფრინო. ეჩა, შენ ხო ჩამოხვდი? თუ რა ნუბი ხარ იმენა რა. აუ, არ ვიცი. შენობა შენობა შენა. შენობა შენა. სო, ჩემი პერსონალური რეკორდი მეც მოხსენი. გიწერთ თუ როგორ? როცა გავლი იქ ანახებს. იქ ანახებს. ოპა, სადღაც უფრო სხვა იმაში გადავედი და უნდა მივასწრო იქამდე ვულკანი. ვულკანი ძალიან მალე დაждდება. არა, მეგობრებო, არა. სპიდი მაქსიმალურად მაღლა. აუ, 50 სტუც. ბენზინი არ მაქვს. ეს სტუც ისა Roblox-ის ისაა, ხო მგონი როგორც მეტრი. ბენზინი გაგვემთავრდა რა, იმენა ეს ნუბობა რა. ბენზინი ავიღო. შენ სად ხარ დედა ისა, იქ მოხვედი უკვე ლუკიტო. რა ქვია დეზერტ როგორა ბიჭო? აუ, ჩემი ეთ რა. უდაბნო. იქამდე მოხვედი? არა. აუ, რაღაც ჩამიქროლა. ასე ავაშენოთ მეგობრებო, რაღაც კაი უნდა გამოგვივიდეს. ასე. ნახეთ მეგობრებო, მე ეს წითელი რა არის. უი, მე კაი რაღაც მეგონი. მოკლედ ეს კიდე შეიძლება მწყდოა. ბა ოპა. აუ, ეს თიძია მაქვს იმეცა. ესე ვთქვით. აუ, ბიჭო, რა სტრაფი ვარ, ჩემი. ჩემი წინასთან შედარებით იმენა დავქრივარ, რასაც ქვია. ზიო, ძმა, მე ჩათვალე იმინა. კარგი, გავპროვდი რა. აუ, დურუ შეხედე რას დაქრის. ჯეოდორო. აუ, ჯეოდორო ესე თუ იფრინა მოიგებს კი არა, გადაიგებს ჩემ. აი, რა ვიცი, მეგობრებო. მე ყველაფერს. ვისა? შენა უკან ვარ ჯერ. აბა, იქ წინ რომ იქრადი, შენ არ იყავი ბიჭო? არა, შენ ნუ. არა, ვიღაცა ისაგიგეს ეროზე. ბიჭო, ჩემი მეთქი ვინა. რამდენი სტაციაზე ხარ? ვის მაგან ჩამეკვალა წერო. აა. ბა, თქვენ ფული, აუ, თქვენ ბა, მან არ გქონია იმდენად, მაგრამ. აი, ეს როგორ მოვაძრო? მე ბიჭო შეხედე ამდენი სისტრაფე გაქვს? რა? რა სისტრაფე? აბა ბიჭო, ერთი სისტრაფე გქონია, მე და 94 გაქვს, ხო არა შენ 60 და რაღაცა. მაგრამ მე ფუელი დავაყენე უფრო დიდი რა. მე დავაყენოთ. აუ ეს რა არის ერთი უნდა. აუ, პროპელერი. პროპელერი. აუ, ისე მე ძალიან შორს წავედი მეგობრებო. ოი, ვიღაც ხარს ბარ. რამდენი ხარ შენ? ფუელი მეთორდება მე. 84-ით სტუდი რო აწერია. შენ? შენ ლოგიტო? მე ისას 167. აუ ბიჭო ჩემი. 167-ო ჩემი ჩეთერი ხარ როგორ. აუ ეს ბომბი ყოფილა მე კაი რაღაც მეგონა. მე ვთქვი ჰაერში ამაფრინებს მეთქი და. ამდენზე გაჩერდი 331-ზე? იქ რაღაცა იყო, ნახე და რამდენზე გავჩერდი? 332-ზე ერთით წინ გავჩერდი შენზე რა. მა დისტანცია მე უფრო მეტი გავიარე. ამდენი. ბევრი 8000 რაღაცა. ნუბო შენა. კაი ერთი უცებო რასი უნდა გავიარო ეხლა. ყიდვა რატო არ შეგვიძლია? ჯერ ნუბობაა ბიჭო რას გავიარო თუნდა მე და მერე ვიყიდი რა. ისეთ პროულს ვიყიდი. აუ ლუკიტა ჩემი იმენა რაღაცა სასტაულს აკეთებს გონი იქით აუ 120-ით დავდიბარო წინაზე და 10000 ავედი, ნო. აუ იმენა დაახურა თამაში. ვახ, ის რა იყო მომაჯო ნახევარი. აი ესეთი რაღაცები. მე სამი ფრთა მაქვს ორის ნაცვლად. მე 6. 6. რამდენი ფული გაქვთ თქვენ? მე მაქვს 560 დოლარი. აუ 200-მდე ავალ ახლა მე და მერე რა მაგარ რაღაცას ვიყიდი, იცი? რა მაგარ რაღაცას ვიყიდი. ზრზე არ ხართ. ასე არ ხართ თქვენ უბება თქვენა. დისტანცია რამდენზე ხარ? სო ახლა პირდაპირ შემიძლია ამ რაღაცას შევეტაკოთ. დისტანცია 5000-ზე ავდივარ ახლა მალე ძალიან. მე 4000 რაღაცაზე ვარ. კაი, მოდი ამ რაღაცას შევეტაკები პირდაპირ. იმიტომ რომ აღარ მეზარება ახლა სიარული, იმიტომ რომ უფრო სტრაფი უნდა ვიყიდო ახლა. 728 მაქვს. აუ, ნახე ამას ნას. აუ, ეს მიყურებს ბიჭო, ეს ნუბი იყურე და მერე არ მინახია. ეს მერე ჩემი ტაქტიკებით მოიგებს მეგობრებო. მაცედი. დაწერეთ რამდენად ნუბია. ანუ ოპაც ბიჭო 128-ით მივდივარ, ჩემი კაი. მე 167. აუ ეს ვინაა ბიჭო ვერ გადაუსწარი რა, იმენა 128 მიხარია და ამამ 168-აო და აუში იმენა ნუბზე ნუბი ხარ. ესე ჩეთილი. აუ შენ ჩეთერი ხარ. მე 200 დოლარი და ეკა. უ, რა სისწრაფე მაქვს მე. 130 დავდივარ თითქმის რა. მეც. შენ ბიჭო ამამ ჩემი ტაქტიკები გადაიტანა ხედავ რა. რა არ გადაგიტანია. ოპა, შეხვედრა რაღაცას. შოპში ნახა ბიჭო რომ ვიყიდე და თვითონაც იყიდა მერე. მე 19 დავდივარ. რამდენი? 200. აუ, ეს მე პროზე პრო. მე ლუკიტო ვარ. აუ შენ სავით ჩემსგან კი არიდებს. აუ, გაჩერდი ბიჭო შენ. აუ ნუბი ხარ იმენა. ბატონო. აუ, მენა იმას სიტყვადი მეგონა და ჩახტი შენ ძმა უკვე. ჩახტი რა, ჩაფრინდი? ამდენზე მეხვედი? 8200 არც გადამისტრიერ მაგას. ბიჭო. ოპა, ზე დედურო. აუ, მე ჩამხია რა. ესე მოვედი აქ. უიმე აქ დაბლა მედის თვითონ. სიო ჩავარ. მარტო მედის დაბლა, მარტო. აუ, 160-ით მივდივარ, ჩემი კაი. აუ, ლუკი და უკვე 12,000-ია. აუ, ჩვენ სამი რო ვართ, მარტო დაამუღამეთ? აუ, ფუელი რა მალე დამიშდა ბიჭო. აუ, სისტრაფეს როცა აიმატებ, მაგარი ფუელები უნდა ვიყიდოთ, ესე იგი რა. ძალიან მაგარი რო სისტრაფე ისე რო დადის, ფუელიც შესაბამისად გვჭირდება. ჯეოდურს შეხედეთ მეგობრებო, როგორ ჩავხიო ახლა ამ ხელში ვერ ჩავხევ, მაგრამ ჩემი გეგმებით ჩავხევ. ესეთი პროული გეგმები მაქვს. კაცედი. აუ, ისა ჩვენც გაგვიზიარეთ. აუ, მაინც ჩავხიე ბიჭო, აუ რა ნუბია ეს. მე? ხო. აუ, გაჩერდი კაცო, რა ჩამხიე ზა. რამდენზე დამთავრე? 330-ზე? აგერ 8821. დისტანცია ხო 8800. კაი. შენ? მე ახლა ჯერ ნახევარი ფუელი მაქვს და 5000 დამთავრებული მაქვს. ესე ნუბოსინო. აუ, მერე ნახევარი ფუელის და იმას რა უნდა ბიჭო. თან ეხლა ვაფშე რა გეგმები მაქვს, დავაი შევეტაკოთ პირდაპირ ამ ხეს. შენი გეგმა ვიცი მე რა მე. აუ, ეს ჩემ გეგმებს შენ 500 არა, ნახვა კი არა, ვიცი, იმიტომ რომ 500 ფუელი, 500-ად იყიდება ფუელი, რომელიც მე ვიყიდე. ბიჭო, წინაზე ნახა ამამ რო ჩავწიე რა. მიყურებს მე პარალელურად, ნუბია ბიჭო, ნუბია ძალიან. აუ, ბიჭო, იმენა მოკითრეები ხდება რო ხდება ძო. რამდენზე ხარ? მე? ბიჭო, ესე 11000. აუ, ჯეოდურუც იმენა გაქრა. ბიჭო, პანზეთის ხივა შეგიძლია 10 დოლარად. ისი? პარაშუტით. პარაშუტით და 10 დოლარი, ანუ მე დაგელობა ეგ გააქტიურდება და იქ ზუსტად 500 დოლარი გამოვიტანე ზუსტად ერთი წასვლით. იმენა პრო ვარ. ნუ ბანკიაც. ბანკიაც. ამამ ჩემი იდეები ნახა ბიჭო, ხო იცი შენ და მაგის მერე სტრაფი აქვს რა, ხო აზე ხარ. სტრაფი ისხავს. მაქვს სულ ახლა ხო იცი. სტრაფი ისხავს უფრო, ხო აზე ხარ. მე 13500 ვარ. სამდენი ჩქარი დადის რა 22. აუ ეს 61 დადის მას სიჩქარე. რა ქენი ესეთი. ჩამოვარდები ხა. აა, მithი გადავიდა. ჩვენ ეს დოლარი გამოვიტანე ერთ წუთს. აუ იმით თქმა დამოვიწყდა. არა. იმით თქმა დამოვიწყდა. რაც ავიღე. არ მომცა ბიჭო. ფული არ დამიხარჯი. აუ იყიდე, აუ ამან ის იყიდა ფუელი ძმა. აი ეს 500 დოლარიანი მინდა და ცო, დაიხურა. მენა რა. რა სპიდმა დაუწია ბიჭო რა პონჩი. რატო ესეთი ნელი მანქანა? აუ ვერც ვუხვებ, ჩემთანაც ეგრეა. ყველას გაუქრას. აუ შენ ბოტი ხარ ბიჭო. აი ბოტებს უკრაშავს მე კი არა. პირიქით ბიჭო პროებს უკრაშავს. პროებს ეწინააღმდეგება, თორე ბოტებს გაქრავშის გარე ესეც ამ არცხებს. რომ მარცხებს იმიტომ ვარ შენზე წინ. ემ ბოძებოდი ხარ. არა ვიცი, მე ბოტი ხარ კი არა, უარესი ხარ. ბოძებოდი ხარ. ჯეოდორუმ ბიჭო რა იცი. ჯეოდორუმ რის რო არ ენახა რომ სპოილერი ვიყიდე, ეხლა კიდე 3000-ზე იქნებოდა. თავის გარეშე ვამბობ. ეხლა კიდე 3000-ზე მიდიოდეს იქნებოდა. იმდენი ფული გაქვს შენ? ისე შენ 500 დოლარი აღარ გავიტანე. მე ჯერჯერობით კარგი ისა გვაქვს რა. აი გავაკეთო ჩვენ აქ. გვინდა ეს? არა, ეს არ გვინდა. და ეს ერთი ეს გვინდა. და ვსიო მერე მორჩა. რამდენი დადიხართ, ე? მე 160-ით. მე 250. ავი მე ნამე ინგრია სადღაც. კაია, კაია, კაია. რომ მიინგრიე ხო? ხო. მინდოდა ახლა. მინდოდა რაღაცა მგონია რომ ჯეოლაშქა მის გადამისტრებს რა იმენა. მენა ფუელები რამდენი მაქვს რომ ნახო, მენა გააფრინთ. აუ ლუკიტოს ბიჭო როგორ უნდა გადავასწრო 15000-ზეა ტივი. ლუკიტოს ვერ გადავასწრებთ იმენა. მე ვარ, ჩემი რეკორდი ამდენია? 12900. შენი? შენი 10000. აუ ჩემი იდეებით გადმოტანილი ხარ ბიჭო ნუ გლატა. იდეებით გადმოტანილი არა იზე. არა არ გახსოვთ, აუ ამა მიყიდაო რო თქვა ვიდეოში ჩანს ბიჭო რა ნუბი ხარ რა. შენით რო ვერ აკეთებდი. და რო არ იცოდი. აუ ყველა მიცის. კაცი მეთქი. კომენტარებში ვინცაც ჰეშტეგ იდეების გადმოტანა და დავუგულებ. აუ მე რა ნუბი ხარა. აუ ნუბი კიდე მე ვარ იდეა ჩემსგან გადმოიტანე და. ეტყუები წახას, გატყუებს მეგობრებო კაცო. კი, აბა მეგობრებო, სულ ვატყუებ ახლა. აუ ავილეწე ბიჭო. კაია, კაია, კაია. 272 დავდივარ. მე ძმა $1000 მაქვს უკვე. აუ, კაი, ჰეშტეგ იდეების გადმოტანა არ დაგავიწყდეთ მეგობრებო. კომენტარებში ყველას გიგულებთ აბსოლუტურად. ბალონდე ხოია რა არის? ამჟამად მარცხენა კუთხიდან მივდივართ, თორემ მარცხენა კუთხიდან იმ ბიტაში ვერ გავძვერი. არ ვიცი რა არის, მაგრამ კაი. თუ როს ახლა შევხედავდი, მაგრამ ჰეშტეგ იდეების გადმოტანა ხო არ ვარ რა, უკითხო. ბიჭო მე 10000 ვარ უკვე. 11000. სისტრაფე? არა, დისტანცია. აუ, მეთქი სისტრაფეზეა მეთქი და ეს ნუბი რა, ნუბია მეთქი კი არა და. ჩეთე. ჩეთე ხო, ჩეთე. რა ისე კიდე ვეღარ მივდივარ და რატო? შენ $33 გაქვს 32. მე შახევ ძმა ახლა იმენა. შენზე მერე დავიწყე და უკვე იმენა შახევ. მე შახევ. შენ არა, შენი მე შე. ბიჭო, იდეების გადმოტანას და გიწერს ყველა ხალხი და მერე ნახავ როგორი. აუ, იტყო. ხალხო იტყოება. 20000 ავედი. აუ, ჩავინტრუე. ვის გაუსწრებ შენ უბა შენა. იდეების გადმოტანის მეტი არ იცი შენი არაფერი ისეთი ნუბი. აუ, იმენა ამას რა უნდა და დაუწევთ რომ არ ვარ იდეების გადმოტანა. რა ბიჭო, მეგობრებო არ გახსოვს, აუ ეს ამამ რა იყიდაო. აუ მე არ მინახე, აუ მე არ მახსოვდაო. ეს ნუბი არ იყო, ამას რო იძახო და. ნუბი ხარ შენ, ეგ ნუბო. აუ იმენა ნუბზე. მას რა უნდა ხალხო მითხარი? იმენა ეს ნუბი ხო არის რა? მაგრამ ეს ნუგზა რა არის? აუ იმენა. ნუგზარ იყო. გაჩერდით რა იმენა. აუ იდეები არ გადმოიტანა კიდე ძმა. კაი რა. არა მეგობრებო, ყველანი პრო ვართ აქ რა. არც ერთი არ ვარ ნუბი. პროსტო ზოგჯერ ნუბობთ. ჯეოდოროს ჩათვლით. მწვანე. მწვანე. აუ. მივდივართ ბოლო გასვლაზე. სამწუხაროდ წავაგეთ, მაგრამ მომავალში მოვიგებთ. აბა რა, მე ესა მაინც მე ჩეთე მოვიდი. შენ იმენა თამაში ხო? 2000 კაროჩე, პირველზე გავიდა ლუკიტო, მეორეზე ჯეოდრო და მესამეზე მე სამწუხაროდ. მესამეზე სამწუხაროდ. აი ნუ ნახოთ ის მოღერებს, დალეგად გამაჭეთა კი გავადი. ა მესამეზე შენ გახვედი? გაგისწონი? რა მესამეზე შენ გახვედი? არ წასულა. მეც ეხლა არა 5000. ბოლოს არ წასულა მე.